რამდენიმე სფეროს წარმომადგენლები არიან ახლა თავშეყრილი ვაკეში ჭავჭავაძის გამზირზე სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ისინი სხვა პროფესიული ჯგუფების წარმომადგენლებს ელოდებიან, რომლებიც მოემართებიან ვაკის პარკიდან ამ მიმართულებით და შემდგომ განაგრძობენ მსვლელობას. აქ თავს იყრიან სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, რომლებმაც დღეს ჩათვალეს, რომ პროტესტის გამოხატვა და ქუჩაში მსვლელობა არის იმაზე მნიშვნელოვანი საქმე, რომელსაც ისინი აკეთებენ ყოველდღიურად. მაგალითად, აქ არიან IT სფეროში დასაქმებული ადამიანები, რომლებზეც სხვათა შორის სოციალურ ქსელშიც ბევრს ხუმრობდნენ, რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც უმეტესად მთელი დღის განმავლობაში მუშაობენ კომპიუტერთან და ნაკლებად აქვთ, ასე ვთქვათ, შეხება გარესამყაროსთან, ნაკლებად არიან ჩართულები ამ პროცესში, თუმცა დღეს მათ გადაწყვიტეს, რომ მიატოვონ საკუთარი საქმე და დღეს გამოვიდნენ, რათა გამოხატონ პროტესტი. ისინი გვეუბნებიან, რომ მუშაობენ დასავლური ევროპული პროგრამებით, იღებენ განათლებას ევროპაში საკუთარი საქმიანობის უკეთ უზრუნველყოფისთვის და შესაბამისად აქვთ მეტი კომუნიკაცია ევროპასთან და მიიჩნევენ, რომ ევროპული პერსპექტივა არ უნდა შეწყდეს საქართველოში და ამ გზას უნდა გაჰყვეს ქართული ოცნებაც. სხვა შემთხვევაში ასევე ისინი ამბობენ, რომ არ აქვთ განსაკუთრებული მოლოდინი, რომ ქართული ოცნება თავად შეცვლის რაიმე კურს, ამიტომ მთავარი მოთხოვნა არის ახალი არჩევნები. ვიდრე მათ კომენტარებს მოგასმენინებთ, გეტყვით, რომ აქ არიან ადამიანები, რომლებმაც გამართეს მსვლელობა და ცოტა ხნით აქ შეჩერდნენ და მე ვთხოვ ნიკას გაჩვენოთ ასევე მოქალაქეები, რომლებიც სხვა პროფესიას წარმოადგენენ და მათ გამართეს მსვლელობა ვაკიდან ამ მიმართულებით და ახლა მათ შეხვედრას ხედავთ პირდაპირ ეთერში. სავარაუდოდ ისინი შეჩერდებიან, შეძროვდებიან და განაგრძობენ შემდეგ ასევე მსვლელობას. ჩვენ შეგვიძლია მოგვსმინოთ ახლა რესპონდენტებს, რომლებიც ამ მსვლელობის პარალელურად ჩავწერეთ. რაზეც მუშაობ ზოგადად IT სფერო და ბევრს არ აქვს გააზრებული რამ ხელა როლი უკავია ამ სფეროს მაცხოვრებაში და ეს ყველაფერი მოდის დასავლეთიდან და ევროპიდან. ჩვენ იყავით ევროპულ ტექნოლოგიებს, ჩვენ იყავით ევროპულ ცოდნას და აი დღეს როცა ჩვენ უბრალოდ არა მარტო მუშაობას შევწყვეტთ, არამედ შევწყვეტთ განვითარებას, იმიტომ რომ შევწყვეტთ UDM-ის კურსების ყურება, შევწყვეტთ რაღაცა ინფორმაციის გაცნობა ჩვენ სფეროშივე, ანუ ჩვენ პროფესიულად გადავდეთ გვერდზე ჩვენი ინტერესები, იმიტომ რომ დღეს ჩვენი ერთადერთი ინტერესი არის ჩვენი ქვეყანა. არ გვინდა რომ როგორც ბელორუსში მაგალითად ეგ საზოგადოება, რომელიც დასავლური ფასეულობებით გამოირჩეოდა ტექნოლოგიებში იყო, მათ შორის მე იმიტომ საუბრობ ტექნოლოგიებზე, რომ მე თვითონ ვარ ამ სფეროს წარმომადგენელი, არ მინდა რომ მათსავით რაღაც ქვეყნიდან გაქცევა მოგვიწიოს, გვინდა რომ ვიცხოვროთ ამ ქვეყანაში და ეს ქვეყანა ავაშენოთ. მე ხელისუფლებას მეურამეს ვედავები. ვედავები კორუფციას, ვედავები ნეპოტიზმს, ვედავები აი დაბეტონებულ ქალაქს, ვედავები უმუშევრობას, ვედავები ბანკის ფულს, ვედავები ბევრ ეკონომიკურ და სოციალურ პრობლემას, მაგრამ ამ წუთში ახლა ამაზე ლაპარაკის რო არ არის. ეს მთავრობა უნდა წავიდეს და ყველა ეს პრობლემა მე მოთხოვთ ახალ მთავრობას. ეხლა არის ქვეყნის გადარჩენის საკითხი. საქართველოს გადარჩენის საკითხი. ეკონომიკურად დაგვანგრეს ყველა პროექტი, სამთავრობო პროექტი, მე არ მომობ ცალკეულ პროექტზე. საყველა პროექტში დიდი წილი არის ევროპული დაფინანსების. ყველა პროექტში და დაგვანგრეს რა თქმა უნდა. კონკრეტულად დღეს ტრენინგი უნდა ჩამეტარებინა, შესაბამისად მივწერე მონაწილეებს და ვუთხარი რომ დღეს ჩემი მოვალეობა როგორც მოქალაქის არის რომ ვიდგე იქ სადაც არიან HR-ები, ფინანსისტები, IT სფეროს წარმომადგენლები, განათლების სფეროს წარმომადგენლები, ტრენერები და უნდა ვიყო იქ სადაც პირველ რიგში თითოეული ჩვენგანის მხრიდან არის მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა და შემდეგ უკვე პროფესიული ცოდნა და მისი რეალიზება ისევ ჩვენი ქვეყნის საუკეთესო მომავლისათვის, იმიტომ რომ დღეს დგას ხალხი, რომელიც ქმნის ქვეყნის ინტელექტუალურ დაულაც. ამ მსვლელობაში მონაწილეობას ასევე იღებენ სხვა პროფესიული ჯგუფების წარმომადგენლები, მათ შორის მსვლელობა შემოერთნენ მასწავლებლები და ზოგიერთი მათგანი სხვათა შორის ჩვენთან საუბრის დროს ამბობს, რომ მნიშვნელობა არ აქვს მათ პროფესიას, რადგან ახლა ყველაზე მაღლა დგას ქვეყნის ეროვნული ინტერესები და ეს ამ ინტერესების დასაცავად ისინი მზად არიან, რომ მთელი დღის განმავლობაში გამოხატონ პროტესტი ქუჩაში და უნდა ითქვას, რომ დღესაც ისევე როგორც
გამოიწვიეს ცენტრალური გამზირები, ცენტრალური ქუჩები მოიცვა პროტესტმა. ახლა ცოტა ხნის წინ აქ შემოქმედებითი სფეროს წარმომადგენლები შემოუერთდნენ ვაკეში მოქალაქეებს და ისინი ერთად განაგრძობენ გზას. სხვათაშორის ასევე რესპონდენტებს უჭირთ ემოციის დამალვა, როცა ისინი საუბრობენ ქართული ოცნების გადაწყვეტილებაზე, რადგან ისინი ამბობენ, რომ სახელისუფლებო პარტიამ ჩაუკეტა ევროპისკენ მიმავალი გზა ახალთაობას, ამ სიტყვებით საუბრობენ უმეტესად მასწავლებლები, რომლებსაც ბუნებრივი ასევე აღელვებთ მიმდინარე პროცესები და მნიშვნელოვნად მიიჩნევენ, რომ ახლა პროტესტის ხმა ყველგან და ყოველთვის ესმოდეს ქართულ ოცნებას.